მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ფინანსები მოიზიდოთ? რას გირჩევთ ტარო? ტარო გაიშლება 3-5 ვარიანტად. გააჩნია როგორი ინფორმაცია წამოვა. პირველი ვარიანტი. რას გირჩევთ ტარო ფინანსური შემოდინების გააქტიურებისთვის? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო ფინანსური არხების გააქტიურებისთვის. რას გირჩევთ? აბა ვნახოთ. Первый вариант. Таро თქვენ გირჩევთ, რომ უფრო გაბედული ნაბიჯები გადადგათ, მაგრამ გონიერი ნაბიჯები. წინასწარ დაგეგმილი და წინასწარ გააზრებული. ისე კი არა, რომ ესევე დაიწყოს ადამიანმა თავისი საქმე და მან არ გათვალოს წყალქვეშა დინებები, შემოსავლები, დანაკარგები, მოგებები და ასე შემდეგ. წინასწარ უნდა შეისწავლოთ თქვენი საქმე და აგრეთვე უნდა გაამახვილოთ ყურადღება იმაზე, თუ რამდენად თქვენია ეს საქმე. გესმით? რამდენად თქვენია. აგრეთვე თქვენს საქმეში უნდა ჩადოთ მთელი ენერგია. მთელი ენერგია უნდა მიმართოთ მხოლოდ კონკრეტული საქმისკენ. მოგესმით? გამოიჩინეთ ენერგია, მიზანდასახულობა და იყავით მტკიცე თქვენს გადაწყვეტილებებში. რასაც იტყვით, ის გააკეთეთ. რასაც დაიწყებთ, ის ბოლომდე მიიყვანეთ. გესმით? ის საქმე ბოლომდე მიიყვანეთ. ეს დანერგეთ როგორც აი ჩვევა. ეს არის აუცილებელი პრინციპი, რომ მიაღწიოს ადამიანმა წარმატებას. რაც შეეხება ამ კარტს. ეს არკანი ნიშნავს, რომ თქვენ დგავთ ძალიან წინ დაუხედავ ნაბიჯებს. ამიტომ გითხარით დასაწყისშივე, რომ გათვალეთ ასჯერ დათვალეთ და თუ როგორ არის ასჯერ გაზომეთ და ერთხელ გაჭერით. ხო გესმით? აი ესე მოიქეცით. ეს იყო პირველი ვარიანტი და მოდით აი აქვე შევეკითხები. ჯერ არ თავდება პირველი ვარიანტი, მე მაინტერესებს ამის გაგრძელება. როგორ განვითარდება თქვენი კარიერა? როგორ განვითარდება თქვენი ფინანსური მდგომარეობა, თქვენი კარიერა? ვნახოთ აბა როგორ განვითარდება. ყოველივე ამის გათვალისწინებით, გესმით? აი რაც ტარომ გიკარნახათ, რა ინფორმაციაც მოგცათ ტარომ, რომ უნდა ჩადოთ ენერგია, მთელი ენერგია უნდა მიმართოთ მისკენ, აგრეთვე რომ რასაც დაიწყებთ ის ბოლომდე უნდა მიიყვანოთ და წყალქვეშა დინებებიც უნდა გაითვალისწინოთ და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებებით, ხო, როგორ განვითარდება თქვენი კარიერული წარმატება? როგორ გააქტიურდება ეს ფინანსური შემოდინება, ფინანსური შემოსავლები? ნახოთ აბა როგორ გააქტიურდება. საქმე იმაშია, რომ ჯერ ესე იგი კი როგორ არა მიღებული გაქვთ თქვენ ინფორმაცია, მაგრამ აი ამ ინფორმაციის როტყვენ ჩაშვება საქმეში ცოტა გიჭირთ, იმიტომ რომ პირველ რიგში თქვენ თვითონ უნდა მოახდინოთ, ხო, თქვენი გადაპროგრამება, რაც ძალიან ძნელია, მინდა გითხრათ, თუ ეს წლების მანძილზე არ მუშაობთ თქვენ ამაზე. და აქ გამოჩნდა თქვენი ხასიათი, ცოტა იყოს პასიური და დეპრესიული ხასიათი.
და ამ დროს ეს საქმეს არ უყვარს, აი ესეთი დამოკიდებულება, დეპრესიული. Შემდეგ კი გიჩანთ რაღაც გააქტიურება. გააქტიურება გიჩანთ უკვე, შეიძლება ითვა გაითვალისწინებთ ეთყობა ამას და აი მერე გიჩანთ გააქტიურება და მშვენივრად გაუძღვებით თქვენ საქმეს. აბა ვნახოთ საბოლოოდ, საბოლოოდ დასკვნა ამ პირველი ვარიანტის. როგორ შედეგი დაიდება კარიერაში თქვენთვის. აქ ამოვიდა ასეთი არკანი, რომ თქვენ ისე ვერ აბავთ თავს ამ თქვენ საქმეს, თუ ვიღაცაზე არ იმბრძანებლეთ. გესმით? და აი ეს არ მომწონს. ესე არ შეიძლება. არ არის აუცილებელი, რომ ვიღაცას მოაჯდეთ კისერზე და როიტყვენ გამოიყენოთ და ექსპლუატაცია გაუწიოთ მას. ამიტომ გირჩევთ, რომ თქვენი როიტყვენ წარმატებული საქმიანობისთვის მოიშალოთ რაღაც ზნეები, რაც წარმატებული საქმიანობისთვის არის დამანგრეველი. ეს არის დეპრესია, ეს არის თქვენი სტაგნაცია, ეს არის თქვენი მრძანებლური ხასიათი. გესმით? მრძანებლური ხასიათი. და საბოლოოდ ტარო გირჩევთ თქვენ ჩემო კარგო, რომ შეიცნოთ თავი თქვენი, აი შეიცნოთ თავი თქვენი. მეტი სიყვარული გამოამჟღავნეთ, მეტი სიყვარული გამოიჩინეთ ადამიანების მიმართ და წამოვა წარმატება წამოვა და სამყაროდან თანადგომა იქნება. გესმით? სამყაროდან თანადგომა. როცა აი ამ ყველაფერ, აი ამ მანკიერთვისებებს თქვენ მოიშორებთ: სტაგნაცია, დეპრესია, ბოღმა და კიდევ ბრძანებლობა. აი ეს გიშლით თქვენ წარმატებაში ხელს და უნდა მოიქცეთ აი ასე: მეტი სიყვარული, მეტი ინტუიციური ხედვა, მეტი ინტუიციური ხედვა და საკუთარი თავის შეცნობა. გადაფასება თქვენ ცხოვრებაში ბევრი რამ ის, მოახდინეთ გადაფასება. როგორ მოქცეულ ხართ, ვისთვის რა გითქვამთ, ვისთვის რა გიკადრებიათ და აი ასეთი რაღაცები. გადაფასება უნდა მოახდინოთ ჩემო კარგო და როიტყვენ თქვენ სულიერების განვითარებაზე იფიქრეთ. უკვე დროა იმისათვის, რომ მიაღწიოთ რაღაცას ცხოვრებაში. ეს არის პირველი ვარიანტი და ჩვენ მეკითხებით ტაროს, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ფინანსური არხები გააქტიურდეს და ფინანსები გააქტიურდეს თქვენ ცხოვრებაში. მეორე ვარიანტი ფინანსური არხების გააქტიურებისთვის. მეორე ვარიანტი ტაროს რჩევა ფინანსური შემოდინებების გააქტიურებისთვის. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ, რას გვთავაზობს მეორე ვარიანტი. ფინანსური შემოდინებისთვის როგორ უნდა მოიქცეთ, რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ. ჩემო კარგო, თქვენ უნდა მოიკლოთ ცოტა, როიტყვენ, მეგობრებთან. ჯერ დავიწყოთ ამითი, რომ საკუთარი თავი უნდა შეიცნოთ და უნდა გაისუფთავოთ გონება უარყოფითი აზრებისაგან. თქვენ მთლიანად დროის უმეტეს ნაწილს უთმობთ მეგობრებთან დროის ტარებას, ასე ვთქვათ. ხოლო თუ მეგობრებთან არ ხართ, მეტი წილი დროს ატარებთ უქმად. ეს მე და ფიქრში. არაფრის მომცემ ფიქრში. აბა როგორ უნდა მოიქცეთ, რომ მიაღწიოთ გარკვეულ წარმატებას კარიერაში და რას გთავაზობთ ტარო, რომ ფინანსები შემოგივიდეთ? აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ ტარო, როგორ უნდა მოიქცეთ,
ну, принципში გამოჩნდა, აი აქ აქაც გამოჩნდა, რომ თქვენ უნდა ეფიქროთ საკუთარ სულიერებაზე, საკუთარ სულის განვითარებაზე და თქვენი უარყოფითი ფიქრების და აზრების განდევნაზე. შეიცანით თავი თქვენი, რასაკეთებთ ამისთანას, რომ აი ესეთი არკანი გამოვიდა. აგრეთვე დიდ დროს უთმობთ მეგობრებს და დროსტარებას და როცა მარტო ხართ, მთლიანად ეფლობით რაღაც უარყოფით ფიქრებში, იძირებით. აბა როგორ უნდა მოიქცეთ ტაროს რჩევით, როგორ უნდა მოიქცეთ? უნდა დაუსტატდეთ ჩემო კარგო და უნდა აი ნახეთ, ო, როგორ გირჩევთ, ნახეთ ტარო. ტარო, თქვენ გირჩევთ ჩემო კარგო, რომ დადგეთ სწორ გზაზე, გესმით? სწორ წესიერ გზაზე, გესმით? წესიერ გზაზე. რასაც ქვია, აი სამყაროსთან დგომა, თანადგომა. აგრეთვე მოგიხმობთ ტარო სიბრძნისკენ, ჭკუისკენ, ჭკუას მოუხმეთ. გესმით? ჭკუას მოუხმეთ. შემდეგ გიხმობთ მეტი სერიოზულობისკენ, მეტი სერიოზულობისკენ და თავი იგრძენით სამყაროში. ჩვენ ხომ ვართ მიკროსამყარო, ხო? და ვცხოვრობთ ამ დიდ სამყაროში. დაახლოვდით სამყაროსთან. გესმით? დაახლოვდით. მაინც და მაინც აქ არ ჩანს თქვენი სულიერი მდგომარეობა ცოტა მაღალ დონეზე. არც დიდი ეკლესიური არ ჩანხართ. გირჩევთ შემო კარგო, რომ ან მედიტაციები შეასრულეთ და ასეთნაირად დაუკავშირდით სამყაროს, ან ლოცვები ჩაატარეთ და სანთელი დაანთეთ და ილოცეთ. გესმით? რაღაცა მოიმოქმედეთ, რომ სამყარომ გაიგოს, რომ თქვენ გწამთ ზეციური ძალების, რომლის გარეშეც უბრალოდ ვერ ვიქნებოდით ცოცხლები. გესმით? ერთი წამითაც კი სამყარო ჩვენ განუწყვეტლი გვეგზავნის უწყვეტი ნაკადით უნივერსალურ ენერგიას, რასაც ქრისტიანულ სამყაროში ვეძახით მადლს. აღმოსავლურ რელიგიაში ამას ეძახიან რეიკის. ეს არის უნივერსალური ენერგია, რომელიც გამუდმებით შემოდის ჩვენში კოსმოსიდან. ამ ენერგიის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებდით ვერც ლაპარაკს, ვერც სიარულს, ვერც მოძრაობას, არ სიცოცხლეს ვერ შევძლებდით. აქედან გამომდინარე, ესე იგი, ტარო თქვენ გირჩევთ, რომ სამყაროსთან დაახლოვდეთ. გესმით? გამოიჩინეთ მეტი გაწონასწორებულობა, ბუნებასთან დადეგით ახლოს. იაზროვნეთ პოზიტიურად და როიტყვიან სამყაროს შეუერთდით, ან ლოცვებით, ან მედიტაციით. ეს მხოლოდ დაგეხმარებათ თქვენ ენერგეტიკული არხების ამუშავებაში, რაც გულისხმობს უნივერსალური ენერგიების, კოსმიური ენერგიების ჰარმონიულად შემოდინებას. გესმით? ჰარმონიულად შემოდინებას. და აბა ვნახოთ ყოველივე ამის გათვალისწინებით, რამდენად შეძლებთ თქვენ და რამდენად წარმატებული იქნებით ფინანსურად. ვნახოთ. აი ნახეთ ჩემო კარგო, თქვენ მიაღწევთ სულიერ სიმწიფეს ყოველივე ამის გათვალისწინებით. თუ ამებს არ გაითვალისწინებთ, დარჩებით აი ამ დონეზე, აი ამ დონეზე. მაგრამ თუ გაითვალისწინებთ, მიაღწევთ აი ამას, აი ამ ორს, ამას და ამას. თუ გაითვალისწინებთ, ეს არის სიბრძნე და ეს არის გაწონასწორებულობა. და საბოლოოდ ტარო ხედავთ თქვენ, თუ გაითვალისწინებთ აი ამ ყველაფერს, ხედავთ უკვე ინტუიციურად განვითარებულ ადამიანს, როგორც ინტუიციურად
მომწიფებულს, მომწიფებულს, როგორც აი ესეთ განსაცდელებს, რომ გადაივლიან ადამიანები, ხო, და მერე გუასწავლობენ და სიბრძნე ეძლევათ, ხო? აი როგორც ასეთ ადამიანს ხედავთ თქვენ ტარო, იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაიზიარებთ აი ამ ინფორმაციას. ეს იყო მეორე ვარიანტი, მეორე ვარიანტი. და ვსაუბრობთ ტაროსთან, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ფინანსების შემოდინება გააქტიურდეს თქვენ ცხოვრებაში. როგორ უნდა გააქტიუროთ ფინანსური არხები? გავშალეთ ორი ვარიანტი და ახლა გავშლით მესამე ვარიანტს და ასე დავასრულოთ. მესამე ვარიანტი, ესე იგი ვეკითხებით ტაროს, როგორ უნდა გავააქტიუროთ ფინანსები, ფინანსური ენერგეტიკული არხები, როგორ უნდა გავააქტიუროთ. აბა ნახოთ. რას გირჩევთ ტარო? აქაც ამოდის ერთი და იგივე, რაც წინაშე. ოი, სამივე დაემთხვა ასეთნაირად, როგორ დაემთხვა სამივე. ტაროკ თავაზობთ თქვენ გაწონასწორებულობას, საკუთარი თავის შეცნობას და სიბრძნეს. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ფინანსები, როგორ განვითარდება ენერგეტიკულ დონეზე თქვენი ფინანსური შემოდინება, როგორ განვითარდება. მოთმინებით, ეს უცბად არ მოხდება. რაღაც დაბრკოლება, რაც გიშლით ხელს თქვენ, სავარაუდოდ არასაკმარისი გამოცდილება, არასაკმარისი გამოცდილება. ნახოთ აბა, ყოველივე ამის მერე რას მიაღწევთ თქვენ? მინდა ახლა ერთ-ერთი შეკითხვა დავსვა. რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ცხოვრებაში ფინანსური შემოდინება გააქტიურდეს, ფინანსების შემოდინება გააქტიურდეს? რამდენად არის პერსპექტივა? პერსპექტივა ნაკლებია, თან პირადი ცხოვრებაც არ არის აწყობილი. ხო, ამ ეტაპზე ჩემოკარგო პერსპექტივა ნაკლები გაქვთ. რაღაც პირადი ცხოვრება გაქვთ თქვენ პირველ რიგში მოსაწესრიგებელი, რაც გიშლით ხელს ფინანსების გააქტიურებაში, ასე ვთქვათ, თქვენ კარიერაში, კარიერაში გიშლით ხელს თქვენი პირადი ცხოვრების პრობლემები. მოდით მეოთხე ვარიანტიც გავშალოთ, იმიტომ რომ მინდა რაღაც კარგი ინფორმაცია მივიღოთ. ნახოთ მეოთხე ვარიანტი. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ ფინანსების შემოდინება გაგიაქტიურდეთ? ნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. უნდა მოიქცეთ თამამად, გაბედულად. თამამად, გაბედულად და გამოიჩინოთ სიბრძნე და მოთმინება. და რამდენად არის პერსპექტივა თქვენი კარიერული წარმატების? აბა ვნახოთ. რამდენად არის პერსპექტივა თქვენი კარიერული წარმატების? აბა ვნახოთ. სამივე კარტი მიანიშნებს იმაზე, რომ პრობლემა არის თქვენში, თქვენს ქვეცნობიერში. თქვენი ქვეცნობიერით აკავებთ თქვენს წარმატებას. თქვენი ქვეცნობიერით. არის მხარდაჭერა სამყაროდან, მაგრამ მიწიერ დონეზე, ანუ აი ამ სამყაროში უკვე თქვენ აკავებთ აი ამ თქვენს წარმატებას, რაც თქვენს ფსიქოლოგიურ პრობლემებშია, გესმით? აი ეს პრობლემა თქვენს ტვინში, თქვენს აზროვნებაშია ეს პრობლემა, ხომ გესმით? აი ამითი აკავებთ. შეიძლება ითქვას, ეს კარმაც არის რაღაც,
კარმაც მუშაობს, რომ აკავდება თქვენი წარმატება. Ხო, ну, უნდა იმუშაოთ თქვენს თავზე, აუცილებლად აქ გამოჩნდა თქვენი ემოციური ხასიათი. Აგრეთვე ტარო გირჩევთ, რომ მედიტაციებს მიმართოთ და სამყაროსთან დადგეთ ახლოს. Და ბოლოს აბა ვნახოთ შედეგი. Ам ყველაფერს გათვალისწინებით. Როგორი შედეგი დაიდება, აბა როგორ შეძლებთ თქვენ? თქვენი აგრესიული ბუნება გამოჩნდა, თქვენი დაუკებელი როიტყვენ უარყოფითი ენერგიები. Оф. Чему карго проблема თქვენს გონებაში, თქვენს აზროვნებაში, თქვენს აგრესიაში, თქვენს დაუნდობელ ხასიათში რა ხდება? რა ხდება? ეს ყველაფერი აკავებს თქვენს ფინანსურ შემოდინებას, თქვენს წარმატებას, თქვენს კარიერულ წინსვლას. რა ხდება ეს? მეტი პოზიტივი. ჩაიტარეთ აფირმაციები, რომ თქვენ ხართ ყველაზე კეთილი, რომ ყველაზე დიდი სიყვარული შეგიძლიათ, რომ გიყვართ ყველა და ყველაფერი, რომ გიყვართ ბუნება. და აი ეს იმუშავებს, გესმით, რომ ხართ წარმატებული, რომ ყველა საქმე გამოგდით ხელიდან. გააკეთეთ ეს აფირმაცია და უთხარით თქვენს თავს და ეს იმუშავებს სათქვენოდ. აუცილებლად ორ ყველაზე მუშაობს თქვენზე და იმუშავებს, რომ თქვენ ხართ ნიჭიერი, შემოქმედებით უნარიანი, ყველაფერი გამოგდით ხელიდან. ხართ შემოსავლიანი, ფინანსები კარგად შემოდის თქვენკენ. თუნდაც არ შემოდიოდეს, გესმით? აფირმაციებში წარმოთქვით აი ესეთი სიტყვები, რომ ყოველდღიურად თქვენკენ შემოდის ფინანსები, ენერგეტიკული არხები იხსნება და ფინანსები შემოდიან დიდი ნაკადით თქვენკენ. ხო გესმით? აი ასეთი სიტყვები წარმოთქვით. ეხლა გავშალოთ აბა მეხუთე ვარიანტი, ნახოთ აბა მეხუთე ვარიანტი. რა ადამიანზე გვექნება საუბარი? აბა, იქნებ ვნახოთ, იქნებ წარმატებული ადამიანი იყოს, აბა. ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენ ტაროს კარტი, როგორც ფინანსურად, ფინანსური თვალსაზრისით, აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტაროს კარტი ფინანსური თვალსაზრისით. ფინანსური თვალსაზრისით თქვენ ხართ საკმაოდ ნიჭიერი ადამიანი, საკმაოდ გამოცდილებაც გაქვთ მიღებული და გულის ტკივილის ცხოვრებიდან და იცით რა არის, უფრო მეტ დროს თქვენ ატარებთ ფიქრში. ფიქრში, წარსულზე ფიქრში, თუ როგორ დაიჩაგრეთ ცხოვრებიდან, ცხოვრებისგან. გესმით, არ გინდათ ესეთი ფიქრები, ხო? არ გინდათ ეს არაფრის მომცემი ფიქრები, თქვენ საკუთარი თავი გებრალებათ? გააგრძელეთ ცხოვრება. გააგრძელეთ და დაუმტკიცეთ საკუთარ თავს, რომ არახარც საბრალო. ხო გესმით? მიდუმეტეს გაქვთ აი რაღაც ისეთი ხედვის უნარი. მოდით აბა ვნახოთ, როგორ რას გირჩევთ ტარო თქვენ იმისათვის, რომ ფინანსური შემოდინება გაძლიერდეს და გაძლიერდეს. აბა ვნახოთ. აჰა. ახლა ნახეთ რა ხდება. ფინანსური შემოსავლები მართლაც გაძლიერდება თქვენი მონდომებით, თქვენი მონდომებით. ახლა ნახეთ რა ხდება. ტარო ჩვენ დიდახმარებას გვიწევს, რომ თუ ადამიანი გაითვალისწინებს ამ ინფორმაციას, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული და ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ გაფრთხილებული ხართ, ხო? აი თქვენ გაქვთ შანსი, რომ მოიზიდოთ ფინანსები, სიმდიდრე, კარიერა. მაგრამ თქვენი ნებისყოფა იმდენად სუსტია, რომ იღლებით მალე. მალე იღლებით. დაწყებული საქმე ბოლომდე ვერ მიგყავთ. გესმით? ეს უკვე დიდი ნაკლია საქმეში. თქვენ თითქოს გინდათ რაღაცის დაწყება, მაგრამ წვიტავთ შუაზე ამ საქმეს, რაც გიშლით ხელს წარმატების მიღწევაში და ფინანსების შემოდინებაში. აქ არის საჭირო თქვენი ფსიქოლოგიური კარგი იქნებოდა ფსიქოლოგის
სეანსების გავლა ფსიქოლოგთან, რომ თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი გონება, თქვენ აი განთავისუფლდეს და გასუფთავდეს რაღაც აი ამ ძიმე ფიქრებისგან. გესმით? ძალიან გიჭირდა აი ამ ძიმე ფიქრების მოშორება, ძალიან. ხო, ენერგეტიკული არხი, გულის ენერგეტიკული არხი კარგად მუშაობს. სამაგიეროდ დახშულია შემოსავლის არხი, შემოსავლის და მესამე თვალის არხი. ხო, აი ამ ენერგეტიკულ არხებზე უნდა იმუშაოთ, შემოკარგოთ, ჩაატარეთ მედიტაციები აღმოსავლური რელიგიის მიხედვით, ან და ილოცეთ ქრისტიანული რელიგიის მიხედვით. გესმით? ამას იმიტომ ვამბობ, რომ რაც გინდათ ის გაკეთეთ, ოღონდაც სამყაროსთან დაამყაროთ თქვენ კავშირი. გესმით? მედიტაციები და ლოცვები არის საუკეთესო საშუალება ამისთვის, რომ თქვენ დაამყაროთ სამყაროსთან კავშირი, რომ წამოვიდეს კოსმოსიდან ენერგია და თქვენ აი ამუშავდეს თქვენი ენერგეტიკული არხები, როგორც შემოსავლის არხები, ასევე მესამე თვალი, მეექვსე ენერგეტიკული არხი, მეხუთე ენერგეტიკული არხი ფარისებრი ჯირკვალის, აგრეთვე პირველი ენერგეტიკული არხი, რომელიც არის ცხოვრებაში თავის გატანის არხი. გესმით? თავის გატანა, მისაც შეუძლია მას აქვს განვითარებული პირველი ენერგეტიკული არხი. კარგით, ეს უკვე სხვა თემაა, ჩემო კარგო. უბრალოდ მართლა კარგი კარტი ამოვიდა, ეს არის მეხუთე ვარიანტი, ამ ადამიანს აქვს შანსი, რომ მიაღწიოს კარიერულ წარმატებას. აი აქ მინდა ეს გაჩვენოთ, ეს მარტო მეხუთე არხს, ისა მეხუთე ვარიანტის მნახველს კი არ ეკუთვნის ეს არკანი, არამედ ყველა, ვინც ახლა უყურებთ ამ ვიდეოს, დასკრინეთ აი ეს ლაღი ქალბატონი, რომელსაც აქვს სამყაროს თანადგომა, რომელიც ფლობს გარკვეულ სიბრძნეს, რომ კარიერულად წარმატებული იყოს. შეიძლება ითქვას, ეს არის ბიზნეს ვუმენი, რომელიც როიტყან იღებს კიდევაც აი ამ სამყაროდან აი ამ მადლს, რომ მიიღოს აი შემოსავლები და ფინანსები, არამედ გასცემს კიდევაც, ის არის ქველმოქმედი. გესმით? რამდენჯერაც მიიღებთ, არა, იმდენჯერ უნდა გასცეთ კიდევაც, რომ სამყარო ამითი დაინტერესდეს, ნასიამოვნები დაარჩეს თქვენი საქციელით და კიდევ უფრო მეტად გაიხსნას ენერგეტიკული, ფინანსური ენერგეტიკული არხი. გესმით? ხო, აი ხა დასკრინეთ ეს და შეინახეთ და დაე ყველასთან იმუშაოს აი ამ არკანის ინფორმაცია და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ ყველას. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ჩვენ თუ როგორ უნდა გააქტიუროთ ფინანსური შემოსავლები, ფინანსური შემოდინება. გესმით? როგორ უნდა გაიაქტიუროთ? მე მგონი სასარგებლო ინფორმაციები მიიღეთ და მოიწონეთ ვიდეო. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება ტაროს მიმართ. ხო, და აქვე დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეტა ესეთი საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე ღვთის ფარულობა გქონოდეთ.